Proyekt sosyal etkinlik biz parçalıpşı samtome ulus prezentasyem bu etko kuşin krebuşu gayretine buluyor sosyal etkinlik biz duyuru bir omlu satsın terle bir proyekt iz gamalı başı yatar mı evden krebuşu asıl işe suluyor proyekt çarpıl autor te proza da poezya proyekt sosyal etkinlik bir gaz ulus ulus tutmet apr ulus dayıt oda maşı samut stat tutmet ma autor ma miyor mu natsili bu autor öbüm telikot mis maşta bit kuda bodun kitxols marjan şulis teatris sarda pisenaze ki proyekt iz mu natsilim terle bim kitxolib sakutar şemu komede bas monospektaklis sahit atsnovdun proyekt iz reyden Klavgan axtleba, kartoli mserlebi, sakartvelos qvela regionis, 14 aprilidan 14 oktyombramde moivlia. Ეს არის სოციალური ციგნების ერთგვარი ანგარიში 2015 წლის განმავლობაში მთელი ქვეყნის მასშტაბით თანამედროვე ქართველი ავტორები მოგზაურობდნენ, ხვდებოდნენ მკითხველს და აწარმოებდნენ დღიურებს. ამ გამოცემაში შესული არის ეს დღიურები, ასევე ავტორების პროზა და პოეზია. სოციალური მწერლების მობილური ჯგუფები მუდმივად მთელი წლის განმავლობაში გარკვეული პერიოდულობით დადიან სამხედრო ნაწილებში, საჯარისო ფორმირებებში და ასევე საშელახსრულებში და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ მარჯანიშვილის თეატრთან მოლაპარაკება მოხდა და ყოველ მესამე ორშაბათს ამ პერიოდულობით ერთ-ერთი რომელიმე ერთ-ერთი მონაწილე ავტორი მართავს მონოსპექტაკლს. აი ამ პროექტმა, კეთინა დუმბაძის პროექტმა დაგვარჯვა ყველა, ყველა ადამიანს, არა მარტო ინტელექტუალს, განათლებულ, შემოქმედ, ყველა ადამიანს სოფელში, ქალაქში, ჯარში, ციხეში, ყველა სჭირდება პოეზია.